დილამშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დღეს არის ოთხშაბათი, რაც იმას ნიშნავს, რომ კომერსანტის დილის ეთერში არის ჩვენი ერთობლივი რუბრიკის, კომერსანტთა სადაც თიქომის ერთობლივი რუბრიკის დრო და ჩვენ უნდა ვისაუბროთ დღევანდელ გადაცემაში პროვაიდერ კომპანიებთან დაკავშირებით. კომპანია Citycom-მა კვლევაც ჩაატარა და სწორედ აი ამ კვლევას უფრო დეტალურად განვიხილავთ და მიმოვიხილავთ, როგორც ვიცით, ძალიან მნიშვნელოვანია თავად სამეზობლოების წევრებისთვის იმ კომპანიების მხრიდან მიწოდებული სერვისები, ვინც არიან აღრიცხული Citycom-ში პროვაიდერებად. ჩვენ სტუმრებს წარმოგიდგენთ, ნათია ორახელაშვილი, კომპანია Citycom-ის account მენეჯერი და ასევე ანი მირცხულავა, პროვაიდერი კომპანია Fresh Space-ის მარკეტინგის მენეჯერი. მოგესალმებით და მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. მოდით დავიწყოთ სწორედ ამ კვლევით, ხომ ნათია, თქვენ გკითხავთ თავდაპირველად ზოგადად გვითხარით საერთოდ რატომ გადაწყდა და რას მოიცავდა ეს კვლევა, რომელიც Citycom-მა ჩაატარა პროვაიდერებთან დაკავშირებით. კი ბატონო, როგორც ზოგადად სამეზობლოები ზრუნავენ მათ საერთო სივრცეზე, ჩვენც ჩვენის მხრივ ზრუნავთ იმ სამეზობლოებზე, რომელსაც აერთიანებს Citycom-ი. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო რა აწუხებდათ ჩვენ Citycom სამეზობლოებს, ზუსტად სერვისების ნაწილში, რომ შემდეგ ჩვენი მხრიდან შესაბამისი რეაგირება ყოფილიყო. პროვაიდერების ნაწილში ჩვენ City პორტალზე ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, რომ განთავსებულები არიან ზუსტად ის სერვის მომწოდებლები, როგორც ფიზიკური პირები, ასევე კომპანიები ნებისმიერი სერვისის ნაწილში, ლიფტის მომსახურეობაში, დასუფთავებაში, სერვისის კორპუსის მოწვეულ მენეჯერის ნაწილში და აქედან გამომდინარე მათი ხარისხის შენარჩუნება და მათი ასე ვთქვათ, საქმიანობა ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი სამეზობლოებისთვის და აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ეს კვლევა ჩაგვეტარებინა. კი ბატონო, ანუ ეს იყო გამოკითხვა სამეზობლოების თუ ანუ როგორ მოხდა, ანუ საბოლოო ჯამში ჩატარება და შედეგებზეც გადავიდეთ, ვთქვათ, რა გაჩვენათ ამ კვლევამ. კი ბატონო. კი, სამეზობლოებში ჩატარდა ეს კვლევა და მონაწილეთა 69%-მა დადებითად შეაფასა მისი სერვის პროვაიდერები, მომსახურე პირები და კიდევ ერთხელ განვმეორდები და ავღნიშნავ, რომ ყოველ დროს, ნებისმიერ დროს შეუძლიათ სერვისის მომწოდებლის შეცვლა, თუ პირობითად ისინი არ არიან კმაყოფილი მათი ხარისხით და მომსახურებით. კი ბატონო, ანუ ესე იგი ძირითადად ჩანს, რომ ნახევარზე მეტი სამეზობლოების წევრების კმაყოფილია რახან 69%. ძირითადი საკითხებიც რომ გვითხრათ, რა გამოიკვეთა, მთავარი აქცენტები რაზე იყო, ან ასევე რა რეკომენდაციები, რაიმე ისეთი მნიშვნელოვანი რეკომენდაციებიც თუ მიიღეთ კვლევის ფარგლებში სამეზობლოს წევრების მხრიდან. კი, ჩვენ ზოგადად ყოველთვის ვითვალისწინებთ ჩვენი სამეზობლოების აზრს ნებისმიერ საკითხის ნაწილში. ყველაზე მნიშვნელოვანი და ესეთი ყველა უფრო უმრავლესობის მხრიდან დაფიქსირებული საკითხი იყო დასუფთავების ნაწილში, იმიტომ რომ ხო ძალიან სენსიტიური საკითხი არის ეს ყველასთვის და აქედან გამომდინარე, ხო, ჩვენის მხრივ რაშიც შეგვიძლია რომ დავეხმაროთ პირობითად ახალი სერვისის მომწოდებლის მიწოდებაში და ასე შემდეგ, ნებისმიერ დროს შეგვიძლია რომ ამ ნაწილში ჩავერთოთ. ჩვენთან განთავსებული არიან ზუსტად ის სერვის მომწოდებლები, ვინც არიან რეკომენდაციის სახით გაწეული სხვადასხვა სამეზობლოების მიერ. აქედან გამომდინარე, მათი აზრი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, მოდით ან თქვენთან გადმოვალ კითხვით, როგორც ერთ-ერთი პროვაიდერი კომპანიის წარმომადგენელთან, თქვენი გამოცდილება რომ გაგვიზიაროთ ამ Citycom-ელი სამეზობლოების და მეზობლების მხრიდან, ყველაზე ხშირად რა ტიპის სერვისებით სარგებლობენ აი თქვენი კომპანიის შემთხვევაში, რას იტყვით? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენ Citycom-ს როგორც პროვაიდერი კომპანია 2023 წლიდან შევუერთდით, ისე ბაზარზე 2021 წლიდან ვართ. ყველაზე ხშირად მოთხოვნადი სერვისი, რაც შეიძლება რომ მიიღოს, ვთქვათ, სამეზობლომ და მრავალბინიანმა საცხოვრებელმა კორპუსმა, არის რეგულარული მომსახურების სერვისი, რეგულარული დასუფთავება საერთო სარგებლობის სივრცეების. ასევე შეგვიძლია გამოვყოთ რემონტის შემდგომი პირველადი დასუფთავება, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ნუ აქტიური ნაწილი არის რეგულარულ დასუფთავებაზე მოდის და ეს განისაზღვრება ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში სადარბაზოს მოცულობა, მაცხოვრებელთა რაოდენობა, სიხშირე და ასე შემდეგ და ამის მიხედვით შეგვიძლია შევთავაზოთ, რომ ვთქვათ, კვირაში ერთხელ, ორჯერ, სამჯერ ან მათი სურვილით ყოველ შემთხვევაში ეს არის ძირითადი სერვისები. კი ბატონო, ანუ მათზე მორგებული პირობებით ხდება საბოლოოდ შეთანხმება. მოდით გითხარით, ყველაზე აქტიურია ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, ვთქვათ, თავად სამეზობლოები რამდენად არიან აქტიურები და გამოიკვეთა, რომ დაწყება ჭირს, თორემ შემდეგ ძალიან აქტიური ხდება ყველა. თქვენი პრაქტიკიდან რომელი ვთქვათ სამეზობლოები ჯერ რა რაოდენობა გყავთ, ვისაც ემსახურებით და რომელი უბნები ყველაზე მეტად გამოარჩევდით აქტიურობით? კი ბატონო, თბილისის მასშტაბით დაახლოებით 10 სამეზობლოს ვიმსახურებით. ყველაზე აქტიური შეგვიძლია მიზეზებიდან გამომდინარე დავასახელოთ დიდი დიღომი, გამომდინარე იქიდან, რომ განაშენება ვთქვათ გაიზარდა. არის იმის სივრცეები, რომ მაღალსართულიანი საცხოვრებელი კორპუსები იყოს და ხალხი ითხოვს კომფორტულ მომსახურებას, რაც შედის ჩვენს სერვისში, რომ შევთავაზოთ მაქსიმალურად ხარისხიანი სერვისი დასუფთავების ნაწილში და ასევე გამოვყოფდი, რომ ასევე ეს სადარბაზოების მაცხოვრებლები ითხოვენ საპარკინგე სივრცეების და ეზოს დასუფთავების მომსახურებას. ამიტომ დიდი დიღომი ყველაზე აქტიური უბანია ამ მიმართულებით და სამეზობლოები. კი ბატონო, ესეც ახალი მიმართულება ეზოების მოწესრიგება და საპარკინგე, ყოველ შემთხვევაში აქამდე ეს ტენდენცია ნაკლებად ჩანდა. და ასევე მე აი კვლევა ვახსენე და უკუკავშირი ძალიან მნიშვნელოვანია ხო, რომ თქვენც იცოდეთ და ზოგადად ხვდებოდეთ რა სურთ და რა ვთქვათ რა მითითებები შეიძლება ქონდეთ. აი თქვენ როგორ იღებთ სამეზობლოებისგან უკუკავშირს, ან რამდენად არის თქვენთვის ეს პროცესი მნიშვნელოვანი? კი ბატონო, პროცესი აუცილებელია, ვფიქრობ, ნებისმიერი კომპანიისთვის, თავისი ვთქვათ კლიენტების მხრიდან უკუკავშირი. ჩვენ შემთხვევაში, როგორც ვთქვათ, სამეზობლოებს ჰყავთ კონკრეტული მენეჯერები, ისევე ჩვენც გვყავს ჩვენი მენეჯერები, ვთქვათ, სამეზობლოების მიხედვით. და უშუალო კომუნიკაცია ხდება ერთმანეთში, ეს იქნება ვთქვათ, ვთქვათ, შეუძლიათ Facebook-ზე მოგვწერონ, ასევე აქვთ ინდივიდუალური მენეჯერების ნომრები და ხდება ასე აზრის გაცვლა. ამასთანავე, რაც შეეხება უკუკავშირს, ჩვენ ვთქვათ, ჩართული ვართ იმ მიმართულებით, რომ ადგილზე ვახორციელებთ როგორც რეგულარულ, ისე არარეგულარულ ვიზიტს, რომ შევამოწმოთ ვთქვათ დასუფთავების ხარისხი. ფაქტობრივად ვამოწმებთ ჩვენს დიასახლისებს და შესაბამისად ყოფილა არაერთი შემთხვევა, რომ ადგილზეც მაცხოვრებელს დაუფიქსირებია ვთქვათ კონკრეტული რაღაცა უკუკავშირის შენიშვნა იქნებოდა, ასევე კმაყოფილების ნაწილი და მადლობა ვუთქვათ ჩვენი მომსახურებისთვის. შესაბამისად აზრის გაცვლა და ამ მიმართულებით სერვისის დახვეწა ჩვენთვის მთავარი ფაქტორია. კი ბატონო, დიდი მადლობა. ნათია, შეჯამების სახით რომ ვთქვათ, ჩვენ ვახსენეთ აი ეს კვლევა და შედეგები, იმ ნაწილზე ვთქვათ, აი ის შენიშვნები, რაც დაგროვდა უკვე თქვენთან, აქ როგორ იქცევით შემდეგ პროვაიდერებთან არის რაიმე ტიპის კონსულტაციები, აი უფრო მეტად ვთქვათ ხარისხის გაუმჯობესებისთვის, ახლა რა გაკეთდება ამ კვლევის შედეგების შემდეგ? კი ბატონო, ჩვენ შემდეგ ამ შედეგებს უზიარებთ ზუსტად ამ პროვაიდერებს, ვინც ემსახურებიან კონკრეტულ კორპუსებს და ნუ ბუნებრივია ჩვენი ჩართულობა ამ ნაწილში სრულდება, იმიტომ რომ უკვე კორპუსის გადასაწყვეტი არის და მაცხოვრებლები იმ სერვის პროვაიდერთან განაგრძობენ თანამშრომლობას თუ არა. შესაბამისად, როგორც კორპუსს ურჩევთ, რომ შეუძლიათ ნებისმიერ დროს ამ პროვაიდერის ცვლილება ნებისმიერ სერვის ნაწილში, ასევე პროვაიდერთან გვაქვს კომუნიკაცია, რომ პირობითად ამა და ამ მომსახურებით არ არიან კმაყოფილი და იქნებ გამოსწორდეს თქვენი მხრიდან. კი ბატონო, დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ აი ეს უკუკავშირის შედეგები თავად სამეზობლოებისთვის რა არის მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული. დღეს ვისაუბრეთ ჩვენ პროვაიდერების კვლევასთან დაკავშირებით, რომელიც კომპანია Citycom-მა ჩაატარა და ჩვენი სტუმრები გახდნენ ნათია ორახელაშვილი, Citycom-ის ეკაუნტ მენეჯერი, ასევე ანი მირცხულავა, პროვაიდერი კომპანია Fresh Space-ის მარკეტინგის მენეჯერი. მადლობა მობრძანებისთვის და ჩვენ რუბრიკის ფარგლებში ერთი კვირით მომავალ ოთხშაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.